ჩვენ 2014 წელს როგორც ყველაზე გამჭვირვალე ორგანიზაცია ასეთაგოჯილდოვეს გადმოგვცეს სპეციალური პრიზი, ეს ჩაატარა IDFI-მ და იმიტომ რომ საჯარო ინფორმაციის გაცემის თვალსაზრისით სახელმწიფო სტრუქტურებს შორის ერთ-ერთი მოწინავენი ვართ იმისთვის რომ ყველა საჯარო ინფორმაციას ჩვენ მაქსიმალურად მოკლე ვადებში გავცემთ. ჩვენთან ბიბლიოთეკის მართვა ხდება ასე ვთქვათ არამხოლოდ ზედარგოლში ხელმძღვანელობის არამედ განყოფილების უფროსების დონეზეც ბუნებრივია, იმიტომ რომ მუდმივად გვაქვს თათბირები, მუდმივად ვეკითხებით მათ აზრს ხელმძღვანელები ორგანიზაციისა, რომ მათი აზრი და მათი განყოფილებაში დამუშავებული რაიმე საკითხი ჩვენთვის აღკადვილად ასაქმელი იყოს და გადაწყვეტილებებში დაგვეხმაროს. ასე რომ თანაბარი მართველობა და არ არის თქვათ ერთპიროვნული გადაწყვეტილებები ბიბლიოთეკაში. რა შეეხება კომუნიკაციას, სამუშაოების განაწილებას და შესრულებას, პირადად მე ყოველდღე ვხვდები ჩემი განყოფილების, ჩემი დეპარტამენტის განყოფილების უფროსებს, თანამშრომლებს, კითხულობ როგორ მიმდინარეობს ესა თუ ის სამუშაო, რა პრობლემები გვაქვს და გარდა ამისა ჩვენ კვირაში ერთხელ ვიკრიბებით განყოფილების უფროსები და არა მარტო უფროსები, არამედ დავშვათ თავარი სპეციალისტები ან თუნდაც არა აქვს მნიშვნელობა ნებისმიერი ადამიანი, რომელსაც რაღაც საკითხი მოაქვს განსახილველად, ჩვენ განვიხილავთ ამ საკითხებს, პრიორიტეტებს ვადგენთ, რა უფრო საჩქაროა, რა უფრო საინტერესოა, რა უფრო მოითხოვს მეტ ყურადღებას და ძალების გადანაწილებას და ამ გზით ჩვენ ვწევთ კოორდინაციას ჩვენ სამუშაოს. ცხადია, შემდეგ ჩვენ ამას ვათანხმებთ ჩვენს გენერალურ მენეჯერთან, გენერალურ დირექტორთან და ასევე ჩვენ დაწყებული სამუშაოების შესახებ ვაცნობებთ ჩვენი ბიბლიოთეკის სხვა დეპარტამენტის ხელმძღვანელებს. რაც შეეხება ის, რომ ღონისძიების გამართვას ჭირდება კოორდინაცია, არა მარტო ჩვენი დეპარტამენტის მუშაობა ჭირდება, ადმინისტრაციული დეპარტამენტის ჩართულობა ჭირდება, იქ საჭიროა მუშები, ელექტროგაყვანილობის სპეციალისტები, საინფორმაციო ტექნოლოგიების წარმომადგენლები მიიღებენ ამაში მონაწილეობას, ბიბლიოთეკის უსაფრთხოების სამსახური ამაში ჩართული, გარდა ამისა შეიძლება დაგჭირდეს მომსახურების დეპარტამენტის წარმომადგენლის ან რომელიმე თანამშრომლის ჩარევად, ამიტომ ეს კოორდინირებული გვაქვს, როცა გვაქვს ეს ღონისძიება, ვიცით რომ ეს ღონისძიება არის, ყველა მოკვე თავის საქმე იცის პრინციპში და ყველა ცდილობს რომ თავის საქმეს გაართვას თავი და პასუხისმგებლობით მოეკიდოს ამ საქმეს. საბიბლიოთეკო საქმე ძალიან რთული პროფესია, ზოგადად ბიბლიოთეკარი არც ერთ უნივერსიტეტში დღეისათვის ამ სპეციალობას სტუდენტები არ ეუფლებიან, ვინაიდან არ არის ერთის მხრივ მოთხოვნა და მეორის მხრივ ფაკულტეტები რამდენიმე წლის უკან გაუქმდა და ჩვენ იძულებულნი ვართ რომ მსოფლიოში თანამედროვე მიმდინარე პროცესები საბიბლიოთეკო საქმეში ჩვენ თვითონ მოვიძიოთ, ავიღოთ, ჩამოვიყვანოთ სხვადასხვა სპეციალისტები და ჩვენივე თანამშრომლები გადავამზადოთ თუ რა სიახლეებია, რა ვითარება საბიბლიოთეკო საქმეში, როგორ მართავენ ბიბლიოთეკებს, რა არის სიახლეები, რა უნდა შევთავაზოთ ჩვენ კითხველებს, რო უფრო საინტერესონი ვიყოთ ვიდრე თქვა გასულ წელს ან განვიწლების მანძილზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენი უცხოელი პარტნიორების და კოლეგების გამოცდილება მუდმივად მივიღოთ. ჩვენ ჩავერთეთ ძალიან აქტიურად რეგიონალური ბიბლიოთეკების განვითარებაში და იქ იუსტიციის სამინისტროსთან ერთად, სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციასთან ერთად, მაგალითად საქართველოში შექმნილია დაფუძნებული ჩვენს მიერ ერთ-ერთი დამფუძნებელი ჩვენ ვართ საქართველოს საბიბლიოთეკო ასოციაციასთან ერთად ვცდილობთ და ადგილობრივი მუნიციპალიტეტებთან ერთად ვცდილობთ რომ გავხსნათ რაც შეიძლება მეტი საინფორმაციო ცენტრი, ეგრეთ წოდებული თანამედროვე ბიბლიოთეკა, მცირე მასშტაბების ბიბლიოთეკები, რომ სოფლებში თუ პატარა ქალაქებში მოსახლეობა საშუალება ჰქონდეთ ინფორმაციის მიღებისა და არ იყოს თბილისი ერთადერთი ადგილი და ჩვენი შენობები მაგალითად თუნდაც ერთადერთი ადგილი, სადაც შეიძლება ეს მასთვის სასურველი ინფორმაცია მიიღოთ. ჩვენი შენობაში არის გახსნილი გერმანულენოვანი ჰუმბოლტის ცენტრი და დიუმას ცენტრი, ასევე არის ამერიკული სამკითხაო დარბაზი. ეს მათ საშუალებას გვაძლევს რომ არამხოლოდ ქართული და ლიტერატურით დაინტერესებული პირები მოუწიოთ, არამედ უცხოური სხვადასხვა ენოვანი ლიტერატურით დაინტერესებული პირები და აქ არის ენების შემსწავლელი კურსები დაარსებული. თურქული, ფრანგული, გერმანული, ინგლისური და ჩვენ გავხსენით აგრეთვე აფხაზური კუთხე. ამ მიმართულებითაც ძალიან აქტიურად ვმუშაობთ იმისათვის რომ ჩვენ გამოვიტანეთ და აფხაზებს გაუგზავნეთ ესეთი ღია გზავნილი
ჩვენ ღონისძიებაზე, რომ აქ არის მუდმივ მოქმედი აფხაზური ლიტერატურის კუთხე და რომ ჩვენ აფხაზი ხალხის შექმნილ კულტურას, საწარმოებებს და ასე შემდეგ პატივს ვცემთ და ის ქართული ერის ნაწილია საბოლოო ჯამში, სწორედ ამიტომ თვალსაჩინო ადგილზე ადმინისტრაციული კორპუსის შემოსასვლელში მათი მუდმივი მოქმედი გამოფენა, რომელიც პერიოდულად იცვლება. ჩვენ ყავს მკითხველთა კლუბი. მკითხველთა კლუბში შედიან მხოლოდ მკითხველები, რომლებიც პერიოდულად თვეში ერთხელ, ანუ უკეთეს შემთხვევაში თვეში ორჯერ გვაქვს ხოლმე შეხვედრები და მაგალითად ჩვენი მომსახურების შესახებ გვაქვს დისკუსია, რომ როგორ მოწონს თუ არა ჩვენი დარბაზების მომსახურება, ციგნის დროულად მიეწოდება თუ არა, საერთოდ ელექტრონულ დარბაზებში არის თუ არა ინტერნეტი საჭირო, ან რა ინფორმაცია სურთო დამატებით ჩაურთოთ მათ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ.